საკვების უმნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსში ცვლილებების შეტანაზე სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და სურსათის უმნებლობის სამსახურის წარმომადგენლები მსჯელობდნენ. საკანონმდებლო ცვლილებები ითვალისწინებს კოდექსის ჰარმონიზაციას ევროკავშირის კანონმდებლობასთან და საქართველოში სურსათის უმნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის მყარი სისტემის ჩამოყალიბებას. სამუშაო შეხვედრები უწყებებს შორის 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება. კოდექსში შესატანი ცვლილებების ჩამოყალიბების შემდეგ კი კანონპროექტი პარლამენტს გადაეგზავნება. ჩვენ გვინდა მაქსიმალურად იყოს ესე იგი კომფორტული, მაქსიმალურად იყოს ისეთი რომ მან იმუშაოს და მოსახლეობას ჰქონდეს გარანტირებულად, მოსახლეობა იყოს გარანტირებული სურსათის უმნებლობასთან დაკავშირებით. დღეს ალბათ შეჯამდება ყველა ის ჩვენი ერთობლივი ნაშრომი, რომელიც კარგად აისახა ამ კოდექსში, რომელიც უკვე მისაღები ხდება უცხოელი პარტნიორებისათვის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ხდება ეს კოდექსი.